რუსთავისაც ურალაუზიდა პრეზიდენტის მორიგი დაპირება ამჯერად რუსთაველი წარჩინებული მოსწავლეებისთვის. მიხეილ საარტაშვილის დანაპირების მიხედვით ისინი საცურალაუზით უფასოდ ისარგებლებდნენ. ახლა კი ირკვევა, რომ ეს შეღავათი 1000-ან მოსწავლეებზე მხოლოდ მეხუთე კლასის ზევით გავრცელდება. აუზის რახნაზე პრეზიდენტმა ისიც განაცხადა, რომ სპეციალური ფასდაკლება იმოქმედებს დევნილებისთვის, სტუდენტებისა და სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის. ჟურნალისტებმა კი გაარკვიეს, რომ შეღავათებით საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული პირები და მათი ოჯახის წევრებიც ისარგებლებენ. პრეზიდენტმა 20 ივნის რუსთაველ წარჩინებულ მოსწავლეებს საცურაო აუზის გახსნა ახარა და განუმარტა, რატომ არის 1000 ნომერ რუსთავში სახარბიელო. აქ იქნება სიარული უფასოდ და ბევრი სპეტროს, ესე იგი რუსთავში 1000 ნომერი ძალიან მაგარი საქმე. იმიტომ რომ თუ 1000-ანი ხარ, ესე იგი იღებ კომპიუტერს და აუში ყველაზე მაგარ აუში საქართველოს შეგიძლია როცა კიდე მოხვიდე და იარო იცურაო. მარიამ ხუთიშვილი წელს მე-5 კლასში გადავიდა. გოგონა ფრიადოსანია და აუზზე იმ იმედით მივიდა, რომ პრეზიდენტის დაპირების თანახმად გამაჯანსაღებელი კომპლექსით უფასოდ ისარგებლებდა. ასე გითხრეს, რომ ძალას შევიდა დღეიდან, რომ მე-5 კლასიდან იღებენ ბავშვებს, მე-4 კლასიდან აღარო. და ამიტომ ხო, წარჩინებულად ვინც დაამთავრებს. გამოაცხადა ნამდვილად უყურე და რა ვიცი, ალბათ რაღაც შეიცვალა, ბევრი ბავშვები არიანო და უარი განაცხადეს. პრეზიდენტმა მაშინ ისიც აღნიშნა, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის მისი ფონდის დაფინანსებით აშენებულ აუზზე ადგილი არ იქნებოდა. მეხმარებით, ვისაც არ აქვს ამის საშუალება, სოციალურად გაჭირებული ხვებს, რომ იმათაც იარონ აქ და შესაბამისად გაიგაჟონ. მოკლედ ეს არის აუზი პირველ რიგში თქვენთვის. ეს არ არის აუზი, ესეც ხვირაწეული ხალხისთვის. ინტერნეტ გამოცემა ფორჯის ჟურნალისტი ვარაუდობს, რომ ცხვირაწეულ ხალხში პრეზიდენტმა მყარი სოციალური სტატუსის მქონე ადამიანები იგულისხმა. ამიტომ მისთვის ინფორმაცია საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებულთა შეღავათებზე მოულოდნელი აღმოჩნდა. არის შეღავათები სახელმწიფო სამსახურში მყოფი მოქალაქეებისთვის. დავინტერესდით და თან აღნიშნავდა, რომ აი ამ შეღავათებით ამ დარჩენილ თანხას 50% სახელმწიფო სამსახურში მყოფ მოქალაქეებს უხდის ადგილობრივი თვითმმართველობა. მეცრიარხს ხელს ჩაუვარდა რუსავის საკრებულოს 173 დადგენილება და ადგილობრივ თვითმმართველობასა და საცურაო აუზის შორის გაფორმებული მემორანდუმი, საიდანაც დასტურდება ინფორმაცია საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლების და მათი ოჯახების შეღავათებთან დაკავშირებით. დასვენების დღის გამო ადგილობრივ თვითმმართველობაში არავინ დაქვდა. საცურაო აუზის ადმინისტრაციამ კი კომენტარზე უარი განაცხადა. მეტიც, გადამღები ჯგუფის მუშაობას უსაფრთხოების სამსახურის უკმაყოფილება მოჰყვა. ხანმოკლე სატელეფონო საუბრის შემდეგ დაცვის სამსახურმა მეცრიარხს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა.